ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის კვლევაში გამოკითხულთა 39% საქართველოს პრეზიდენტად გიორგი მარგველაშვილს ისურვებდა, 18%-ის არჩევანი კი დავით ბაქრაძეა. კითხვაზე ვის ისურვებდით საქართველოს მომავალ პრეზიდენტად 7%-მა ნინო ბურჯანაძე დაასახელა, 16%-მა ჯერ არ იცის, ვის მისცემს ხმას, 6%-მა კი პასუხზე უარი განაცხადა. მინისტრებს შორის ყველაზე მაღალი რეიტინგი თავდაცვის მინისტრს ირაკლი ალასანიას აქვს. მის საქმიანობას სექტემბრის მონაცემებით გამოკითხულთა 11% ძალიან კარგად, 38% კი კარგად აფასებს, 0%-ია მათი წილი, ვინც ალასანიას საქმიანობას ძალიან ცუდად აფასებს. რეიტინგში შინაგან საქმეთა მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილს მეორე ადგილი უკავია. მის საქმიანობას ძალიან კარგად აფასებს 9%, კარგად 34%, საშუალოდ 29%, ცუდად 5%, ძალიან ცუდად კი 1%. წინა კვლევასთან შედარებით ცვლილებებია იუსტიციის მინისტრის რეიტინგებში. თეა წულუკიანის საქმიანობას ძალიან კარგად აფასებდა 12, ახლა კი 10%, კარგად 23%, საშუალოდ 26%, ცუდად 6%. გამოკითხულთა შორის მხოლოდ 13-15%-ს მოსწონს განათლების მინისტრის თამარ სანიკიძის, რეინტეგრაციის მინისტრის პაატა ზაქარეიშვილის, ეკონომიკის მინისტრ გიორგი კვირიკაშვილის, ასევე ალექსი პეტრიაშვილის, ზურაბ დარახვილიძისა და ხათუნა გოგალაძის საქმიანობა. დაახლოებით 30-35% შორის მერყეობს იმ გამოკითხულთა რაოდენობა, რომლებიც აღნიშნული მინისტრების საქმიანობას არ იცნობენ. NDI-მ საზოგადოების აზრი საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ ბიძინა ივანიშვილის თანამდებობის დატოვების შესახებაც გამოიკვლია. გამოკითხვის შედეგად ნაკლებად მოსალოდნელია 17%-მა პრემიერის განცხადების შემდეგ ხმა ქართული ოცნების კანდიდატს მისცეს. 62%-ისთვის ივანიშვილის გადაწყვეტილება არჩევანზე გავლენას არ იქონიებს. 2013 წლის ივნისთან შედარებით სექტემბერში საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის რეიტინგი 2%-ით არის გაზრდილი და 94%-ს შეადგენს. NDI-ის გამოკითხვით პატრიარქი ივნისში 92%-ს მოსწონდა. ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის საქართველოს ოფისის ხელმძღვანელმა ლუის ნავარომ პატრიარქის კვლევაში მოხვედრის მიზეზებიც განმარტა. პატრიარქი ჩვენს კვლევებში მას შემდეგ ფიგურირებს, რაც ჩვენ საქმიანობა დავიწყეთ. მიზეზი, თუ რატომ შევიდა იგი ამ კვლევაში, არის ის, რომ პატრიარქი არის ყველაზე ცნობადი პიროვნება საზოგადოებაში და ასევე იგი პერიოდულად აფიქსირებს საკუთარ მოსაზრებებს პოლიტიკურ საკითხებზე. NDI-ის კვლევა 18 აგვისტოდან 3 სექტემბრის პერიოდში ჩატარდა. საქართველოს მასშტაბით პირისპირ ინტერვიუს წარმომადგენლობითი შერჩევის საფუძველზე 3.838 ადამიანი გამოიკითხა. NDI-ის კვლევებს აფინანსებს შვედეთის საერთაშორისო განვითარების და თანამშრომლობის სააგენტო და კავკასიის კვლევითი რესურსების ცენტრი ატარებს.